რუსეთის ფედერაციაში ენვერს ძველი ნაცნობები დახვდნენ, რომლებმაც მას რუსეთის მოქალაქის ყალბი პასპორტი გადასცეს და ქალაქ კრასნოდარში კონსპირაციულ ბინაში მიიყვანეს. Начали вести подготовку. ენვერის მომზადებაში გრუს 3 ოფიცერი მონაწილეობდა. Один из них вот был Сергей Акимов. Подготовка велась по направлениям организации связи. Были проведены занятия по пользованию, значит, так называемым накопительным устройством, которое открывается там определенным стуком, когда его вставляешь в компьютер. И с помощью него можно маскировать и передавать. გრუს ოფიცრებმა ენვერს იმ მოწყობილობის მუშაობის სპეციფიკაც აუხსნეს, რომლითაც რადიო სიგნალების გადაგზავნა შეიძლებოდა. Отрабатывался я на радиопередатчике, который был монтирован, если вы помните, когда в те времена, что не было света, с Турции привозили такие аккумуляторы, фонари. Вот вниз был монтирован передатчик, крышка у него задняя открывалась, там, значит, способом различных переключений он ставился на передачу. Сначала там проходило шифрование, а потом на передачу. თეორიული კურსის გავლის შემდეგ გრუს ოფიცრებმა მომავალ აგენტს მოწყობილობის პრაქტიკული გამოყენებაც ასწავლეს. ენვერს რადიო გადაცემის სასწავლო სეანსები მოსკოვში ჰქონდა. ინტენსიური სწავლება 3 დღე გრძელდებოდა. საქართველოში გამომგზავრების წინ გრუს ოფიცრებმა ენვერს გამოსამშვიდობებელი ვახშამი მოუწყვეს. რესტორანში რუსეთის თავდაცვის სამინისტროს მთავარი სადაზვერვო სამმართველოს კრასნოდარის რეგიონული სამმართველოს ხელმძღვანელი პოლკოვნიკი იური ჟილინის მივიდა. Он, видимо, теперь высокий пост занимает в главном разведывательном управлении. Курирует, я так понял, всех, кто со мной работал, и этот регион. Видно, вот южное направление. იური ჟილინი, იური მიკაჩევის მონაცემებით, გარკვეული პერიოდი საქართველოშიც საქმიანობდა. სწორედ მან განუსაზღვრა ენვერს პრიორიტეტული სფეროები და აგენტურული მუშაობის სპეციფიკა. Мне было так поставлено задание, что не надо мне бегать там с фотоаппаратом или перелазить через колючую проволоку. В принципе, вот, ну, отвечать конкретно на конкретные вопросы, которые они будут задавать, там, анализировать, короче, ситуацию, а вот эти все вопросы, которые там есть, и это мы, говорит, у нас есть источники, от которых мы получаем, и так вскользь была названа фамилия Квачантерадзе. მეორე დილით ენვერი სამშობლოში გამოაწილეს. ენვერს რუსეთში ყოფნის დროს უხსენეს. ერთ-ერთი ასეთი ადამიანი იური სკრილნიკოვი იყო. გრუს ოფიცრებმა ენვერს აუხსნეს, რომ სკრილნიკოვი გრუს მეკავშირე იყო და მასთან პირად კონტაქტზე სწორედ ის გავიდოდა. 2010 წლის მაისში სკრილნიკოვი საქართველოში ჩამოვიდა და კონტრდაზვერვამ ის დააკავა. კონტრდაზვერვა გრუს პოლკოვნიკის იური ჟილინის მიერ ენვერთან ქეიფისას ნახსენები კიდევ ერთი კაცის ყვალს გაჰყვა. Кстати, Квачантерадзе, ты же знаешь?